ხაზიან და მთელი საერო რა ქვია კედელი ყო აშენებული ღობე ბაღისა თინაც აიღო ოჯახში შემოგვივარდა ეზოში სუ დატმორა ნათესები გზას უგადაკეტილი იყო მოვიდა საგზაო და გაასწორა მე გაწმინდეს გზა პირველ საათზე წვიმდა და მოვიდა ეს მთა გამოვიდა და ეს გზის ძირი სულ წახებულა ბოსტნებში შემოგვივიდა ნათესები გაგვიფუჭდა მეტერად ძიახ ძლიერად მოდიოდა რომ დაკეტა მთელი რუსა ტრასა ხოხალ მილიციის ხმამ გამოაღწა სულ ჩაკეტილო ჩამწკრებულიყო მანქანები ღობე გაფუჭდა თლიანად გადაანგრია ეზო გააფუჭა და ნათესზე გადაიარა ნერგები და იმეზე რა დათესილი კარტოფილი და იმეზე ლობიოზე გადაიარა ნათესებზე სულ ყველა წვიმაზე რომ ანალოგიური მდგომარეობა არ მოხდეს აქ არის ალბათ გამტარია ძალიან წვრილი რომელსაც ჭირდება აქ ხიდის კონსტრუქციის მოწყობა რომ აი ეს ჩამოტარილი მასა როგორმე გაატაროს რამოდენიმე სახშია შესული ზღვარწოფი მეწყერი ანალოგიური მდგომარეობა გვაქვს ჩვენ ხადის მიმართულებით ხადა არის ჩაკეტილი და ახლა იწყება იქ ჩვენ ძალებით ამ გზის მოწესრიგება